მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო. ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე, რადიო სივრცე. ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან და მე გახლავართ გურამ ნიკოლაშვილი, ამ გადაცემის წამყვანი და ავტორი. ჩვენი გადაცემის მეორე სეზონი, როგორც მოგეხსენებათ, ეძღვნება საქართველოს მე-11 მოწვევის პარლამენტს, მის საქმიანობას და ჩვენ მიმდინარე მოვლენებს სწორედ აი ამ ჭრილში ვაშუქებთ. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება კომპიუტერულ მეცნიერებათა სპეციალისტი, ჰარვარდის ჯერ არ შემდგარი სტუდენტი ზაზა დობორჯგინიძე. ჩვენ ერთმანეთს შევხვდით დილით, იმიტომ რომ ერთად ვიმყოფებოდით ფორუმზე და გადავწყვიტეთ, რომ შემდეგ მოგვეყოლა თქვენთვის აუდიტორიისთვის აი ამ ფორუმის შესახებ. ეს არის თბილისის რეგიონალური ფორუმი ეკონომიკური და მდგრადი განვითარებასთან დაკავშირებული LED ფორუმი, მოკლედ ესე ეწოდება და ამ ფორუმის სამუშაო სათაური, აი ეს წამოვიღეთ ესეთი ბროშურა, ამ ფორუმის სამუშაო სათაური არის მშვიდობის როლი მდგრად სოციო-ეკონომიკურ განვითარებაში. და იყო ძალიან საინტერესო, არაერთი პანელია იქ მოწყობილი და ნუ მთავარი ნაწილი მთავრობის მეთაურმა გახსნა, იყვნენ გამომსვლელები, ეს ოფიციალური ნაწილი და შემდეგ იყო ძალიან საინტერესო პანელი, რომელიც ძირითადად საქართველოს როლზეა ლაპარაკი ახალ მულტიპოლარულ სამყაროში და ეს არის ეხება პატარა ქვეყნის გადარჩენას რეალისტურ და ცივილიზაციურ ასპექტში. და ბევრი ძალიან საინტერესო, არაფერი ისეთი ახლა განსაკუთრებული და სიახლე, მაგრამ მიმდინარე პოლიტიკურ დისკურსში ქართული აუდიტორიისთვის ის იყო ძალიან მარტივი, მაგრამ უცხო კონცეპტები შემოტანილი. პირველი ეს არის აი პატარა სახელმწიფოს როლი. ანუ ეს უკვე გვთავაზ გეოპოლიტიკის როლი. და ყველა გამომსვლელი, რომელიც არიან ძალიან სახელოვანი ადამიანები, მოდერატორი იყო ლაშა კასრაძე, ჩამოსული იყო პირდაპირ ეთერში ერთვებოდა ჯეფრი საქსი ნიუ-იორკიდან, ჩამოსულია ჯეკ მეტლოკი, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ბოლო ელჩი საბჭოთა კავშირში, რომელიც იცნობდა ყველა ქართველ ლიდერს დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან და ძალიან ცნობილი პროფესორები, მეცნიერები და ახლა აღარ ჩამოვთვლი ყველას ერთად და რომელთაც ძირითადად ეს რადაც მოყვება, ჰქონდათ რაღაც ძალიან, ნუ მეტნაკლებად იდენტური ხედვა და ძირითადი ამის კონცეფციები ემყარება იმას, რომ მნიშვნელოვანია გეოგრაფია, მნიშვნელოვანია აქედან ამოვიდეთ გეოპოლიტიკის გაგებისას, ჩვენ უნდა გვესმოდეს სად ვართ, რა დიდი ქვეყნები არიან ყოფილი ან მოქმედი იმპერიები ამ რეგიონში წარმოდგენილი, როგორია მათი ინტერესები და შესაბამისად ამავე დროს უნდა გვეცნოდეს ჩვენ დროის ცვლილება, რომ დამთავრდა უნივერსალიზმის ეპოქა, გადავდივართ ახალ მულტიპოლარულ სამყაროში, სადაც ზოგიერთი მეცნიერი იძახდა, რომ ჯერ კიდევ მიმდინარეობს მსჯელობა, რანაირია ეს სამყარო, ეს არის მულტიპოლარული, ეს არის ისევ ორპოლუსიანი თუ ეს არის საერთოდ პოლუსის არ მქონე სულ სხვა ტიპის მსოფლიო წესრიგი და პატარა ქვეყნები როგორ უნდა გადარჩნენ აქ. ერთ-ერთი მთავარი ხა ჩემთვის რაც იყო, რაც შემნიშნე და დავიჭირე, ეს არის ცნება, ეს არის სტრატეგიული მოთმინება, რომ ეს არის ამოსავალი წერტილი, რომ უნდა ვიყოთ მშვიდად და უნდა რაღაცა მოთმინებით მივყვეთ აი იმ პროცესებს, რაც მიმდინარეობს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ვართ პატარა ქვეყანა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია. ზაზა, ჩვენ ხა ცალ-ცალკე ვიჯექით, მაგრამ ერთნაირად უსმენდით ამ გამომსვლელებს, შენ რა დაგამახსოვრდა? პირველ რიგში რაც არის საინტერესო, არა იმდენად შინაარსის მხრივ, იმიტომ რომ ამ ხალხს უსმენ ისედაც YouTube-ზე და მაყურებელი ვარ მათი, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ ქართული ოცნება და მთავრობამ, ასე ვთქვათ, მოახერხა ალტერნატიულ მედიაზე გასვლა. ის ხალხი, ვინც იყო გლენ დიზენი, რიკარდო ლოპესი, ეს მერკურისი და ეს ჯეფრი საქსი თუნდაც, ეს არის ხალხი, ვისაც YouTube-ზე მილიონები უსმენს და ითვლება, რომ ეს არის მეინსტრიმის ალტერნატივა, მეინსტრიმ მედიის ალტერნატივა და უფრო რეალისტური ხედვა და ბევრი მაყურებელი ყავს და. ამაზე მსჯელობა მეორე მხრივ არ ხდება საერთოდ ოპოზიციაში. ის მოცემულობა, რომ მსოფლიო წესრიგი შეიცვალა ბოლო 3 წელია მკვეთრად და მანამდე 2017 წლიდან იცვლებოდა, ეს ფაქტი თითქოს არ არის მისული ოპოზიციურ ველში და ოპერირებენ ისე, თითქოს ცხოვრობდეთ 90-იანებში თუ არა 2017 წლამდე მსოფლიო წესრიგში. ანუ მსჯელობა არ ხდება იმაზე, რომ კაი ვთქვათ არ მოგწონს ოცნების პოლიტიკა, როგორც ოპერირებს დღევანდელ მსოფლიო წესრიგში, ზედმეტად კონფრონტაციაშია, ვთქვათ, დასავლეთთან უფრო ისინა, მაგრამ ის რომ შეიცვალა ეს მსოფლიო წესრიგი და მაშინ შენ როგორ უნდა დააბალანსო ეგ, პასუხი არ არის ამაზე. დაცლილია, ასე ვთქვათ, იდეოლოგიისგან ოპოზიციაში დისკუსია და აკადემიური ელფერი არა აქვს და ამ შემთხვევაში ოცნებამ მოახერხა ის, რომ გახდა ერთი იდეოლოგიური, საერთაშორისო ნაწილში, შიდა ნაწილში კონსერვატიულ იდეოლოგიას ავითარებს და საგარეო პოლიტიკაში ამ რეალიზმის კომენტატორების პოზიციებთან მეტნაკლებად ახლოა. თუმცა, რაც არის აღსანიშნავი, ის არის, რომ მაგალითად, რასაც ჯეფრი საქსი ამბობს, რომ საერთოდ არ უნდა აინტერესებდეს საქართველოს ევროკავშირი და დასავლეთში ინტეგრაცია და 3+3 ფორმატი არის უფრო გონივრული საქართველოსთვის. ეგ რო ეხლა მთავრობის მიერ გაჟღერდეს, ეს დიდ უკმაყოფილებას გამოიწვევს, ხო? ანუ მთავრობის მხრიდან ისევ ის გაჟღერდა, რომ საბოლოო მიზანი ევროკავშირი არის და მეორე მხრივ ვთქვათ, აი მართლა რეალურად ისეთ მკვეთრ რეალიზმს და იმას რომ მივემხროთ, რასაც ვთქვათ, ეს პანელის ბევრი გამომსვლელი ამბობდა, ეგეც არარეალისტური არის საქართველოს მოსახლეობის განწყობების გათვალისწინებით. ეხლა 3+3 ფორმატში გაწევრიანებას არ მოყვება, ვთქვათ, და ევროკავშირის სრულად ასე უარის თქმას და სრულად გამიჯნვას დასავლეთისგან არ იქნება ეს ხალხის დაკვეთა. აქ რო თქვა ასე ვთქვათ, ეს იგივე რაც ჯეფრი საქსი ამბობს, ეს რომ მთავრობამ თქვას არ გამოვა. მაგრამ მეორე მხრივ, ნუ ფაქტია, რომ ის პრაგმატიზმი, რაზეც ეს ხალხი საუბრობს და იმის გააზრება, რომ ამ დიდი ძალების პოლიტიკაში პატარა ქვეყანა ფრთხილად უნდა იყოს, ეს აზრი უკვე ნელ-ნელა ინტეგრირდა, ასე ვფიქრობ, საზოგადოებაში. სხვათა შორის, ეხლა რასაც ამბობ, რომ ანუ ამოსავალ ჩვენთან ანუ საერთოდ დღის წესრიგია განსხვავებული რა, ანუ ჩვენ სამყაროს, თუ კი ოპონირებას შევეხებით, რომ საქართველოში არის პოლარიზაცია, შევედით აი ამ რაღაც დამხმჯადობებულ წრეში, სადაც ანუ ადამიანები პრაქტიკულად აბსოლუტური გახლეჩვა მოხდა, ხო? ანუ ამოსავალი წერტილიც კი სხვა არის და ეს პოლარიზაცია გადავიდა ამავე დროს ყოფით კულტურაშიც. ანუ აი ქცევის თვალსაზრისით უკვე გასაგებია, ვთქვათ, აი რა შეიძლება ერთმა მხარემ იკადროს, ხო, მაგალითად, ხო, სიძულვილის კუთხით, რაღაცა ადევნება, მერე ამის, რა თქმა უნდა, ვიდეოფიქსაცია იმისთვის, რომ შემდგომი ბულინგის ტალღა გამოიწვიო, თუ ვიდეოზე არ გადაიღებ, ისე რა აზრი აქვს? ანუ ძალიან არატრადიციული და არადამახასიათებელი ჩვენი ქცევისთვის, რომელიც ისინი მე მგონი ვერც ხვდებიან ამას, როგორ აღვივებს კიდე მეტად დაპირისპირებას. ანუ როცა შენთვის ესთეტიურადაც ეს დებატი მიუღებელია და ხშირად ხო აპელირებენ ხოლმე, ხო, რომ აი დებატი არ არის, დებატი არ არის. ეხა იქ ადამიანები შემხვდა ამ კონფერენციაზე, რომელიც დიდი ხანი არ მინახავს და უცებ რამდენიმე მითხრა, რომ აი რაღაც დებატი ვნახე და ნუ მე რაღაც აზრი გამიზიარეს, ეხა არ შევალო მაშინ რა დებატი და როგორ, მაგრამ თავისთავად ეს ფაქტი. და ნუ ხშირად ამას წინათ ესეთი რამ ვთქვი, რაღაც მეგობარს ველაპარაკებოდით, რომ სინამდვილეში საქართველოში დებატი არსებობს. დებატი არსებობს იმ კუთხით, რომ არტიკულაცია შენი პოზიციის გამოხატვა და აუდიტორიამდე მიტანა საერთოდ არ არის პრობლემა. მთავრობის წევრებიც კი რო გონიათ რომ არ არიან, ანუ საათებს ატარებენ მიკროფონთან იმავე ოპოზიციური მედიის ჟურნალისტებთან, რომელიც ნებისმიერ კითხვას პასუხობენ, ხო? ის, რასაც ოპონენტი იძახის, რომ დებატი არ არის, ეს გულისხმობს დაახლოებით აი ეს მაგიდასთან რაღაცა თოქ-შოუს, რომელიც ბოლოს ჭიქების როლით მთავრდება ერთმანეთის. აი ეს კულტურა, ეს რაღაც დრამა, ეს რაღაც კოლიზეუმი არ არის და არც უნდა იყოს ეს. ეს ვინც დაამკვიდრა, ეს ვინც შემოიტანა, ვინც მერე ეს დაწყევლილი სიტყვა ჰარტოქი მოისმინა და აქ ჩამოიტანა ამ ქვეყანაში, რომ აი თურმე ეს არის, ნახე როგორ, ანუ ჟურნალისტი როგორც ოპონენტი, რომ შენ არ უნდა მიცე საშუალება იმან თავისი თქვას, გესმის, როგორც მხარე. მე არ ვიცი, ანუ ეს სად მე არ მისწავლია ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე საბედნიეროდ, მაგრამ სად ისწავლეს, სად ჩამოიტანეს, რატომ ჩაითვალა ეს აზრთა გაცვლა გამოცვლა, მსჯელობა, ეს კულტურა აბსოლუტურად მოისპო, დაიკარგა და დღეს როცა იძახიან რომ დებატი არ არის, იგულისხმება რომ აი ეს არენა აღარ არსებობს. მაგრამ თუ მოინდომებ ადამიანი მონახავ ხო ამ სათქმელს, მაგრამ ძალიან ჭირს, იმიტომ რომ აი იმ რაღაცა დებატშიც რო იყავი, ის ამოსავალი წერტილის მიტანა და თქმა, ანუ იქაც ბევრი შემოზღუდავი ფაქტორი იყო, ძალიან რთულია, რომ აჩვენო ადამიანი სხვანაირად იყურება. იმიტომ რომ თუ რაღაცეებზე შევთანხმდებით, მერე შეიძლება იქიდან რაღაც გამოიყვანო, ხო? მაგრამ ეს ვერ ხერხდება და ეხლა მე სხვათა შორის იქ ვფიქრობდი და ჩემ მეგობარს გვერდზე გადაულაპარაკე, რომ აი წარმოიდგინეთ, ხო ეხლა ჩვენ ისეთ რაღაცას ვისმენდით იქ გამომსვლელებს, ხო ძალიან კულტურულად, ყველა იყო დასავლეთიდან, აკადემიური წრეებიდან, ძალიან ღრმა გამოცდილებით, დიპლომატები, ხო, მაგრამ განსხვავებული აზრით, ვიდრე აქ რო ფუკუიამას ფორუმები ეწყობა, ალბათ იქ ისმენენ, ხო, სადაც იქ უკრაინა იმარჯვებს და სადაც ყველანი ისევ ნატოში მივდივართ. ანუ ეს სამყაროც ჯერ კიდე არსებობს, ხო, არ ვიცი წარმოსახვითად თუ არა, მაგრამ არსებობს. ხო და აი უბრალოდ რო ეს ხალხი შემოიყვანო, კარცელ ლუქსი რო ქონდა დოჩანაშვილს და დასვა და უბრალოდ ასმენინო, მე მგონი ყველაზე კარგი იქნება. ჩვენ კი არ უნდა მოგვესმინა იქ. ანუ მე მგონი იმათ უნდა მოესმინათ რა. ჩვენ უნდა წავიდეთ ფუკუიამას ფორუმზე და ვნახოთ რა 2025 წელს კიდევ რა აქვს სათქმელი. ანუ ეს ისტორია დასრულდა თუ არ დასრულდა, ხო? ამიტომ ძალიან საინტერესო იყო ის რაღაცა ნაწილების ვინიშნავდი ხოლმე, რომ ერთ-ერთი გამომსვლელი ბრიტანელი სწორედ ეს იყო, რომ ანუ ის რომელიც ძალიან მჭიდროდ შეეხო, აი ისეთ საკითხს არ ვიცი თვითონ რამდენად იცოდა აქ როგორ გაიარა არჩევნებმა, მაგრამ აი ეს წარმოდგენილი სამყარო საქართველო იმყოფება მდგომარეობაში, როდესაც არჩევანი აქვს ან ევროკავშირი, ან რუსეთი, ეს არის აბსოლუტურად გამოგონილი სიცრუე, ანუ იმიტომ რომ საქართველო არ იმყოფება ესეთ მდგომარეობაში, ეს არის სრულიად მცდარად დანახული მოცემულობა. არამედ ლაპარაკი იმაზე, რომ თქვენ ხართ გზაჯვარედინზე, გარშემო არის იმპერიები, ეს სამყარო იცვლება და თქვენ გჭირდებათ, რომ ყველასთან უნდა ქონდეთ ურთიერთობა და ეს უნდა დააბალანსოთ, მხოლოდ ბალანსით შეიძლება გადარჩეთ. ანუ რას იტყვი, ვთქვათ, რამდენად შენ იგივენაირად ხედავ ამ პროცესს ერთი და მეორე საქართველოს ხელისუფლება, აი რამდენი პროცენტით არის თანმხვედრაში შეიძლება აი ამ ქვეყნის ინტერესების სწორად რეალიზებასთან. შეიძლება რაღაც უკეთესად შეიძლება, ეხლა უკვე ახსენე, რომ მაგალითად ეხლა შეიძლება დასავლეთის კრიტიკა ცოტა მოჭარბებულიც კი იყოს და ნაკლები ჯობია იყოსო. როგორ ფიქრობ? ბალანსის პოლიტიკა გარდაუვალი არის და განსაკუთრებით ჩინეთთან ურთიერთობა, აი დღეს მაგალითად ჩინეთზე კობახიძემ რო თქვა, რომ ანუ სხვა სუპერძალებმა უნდა მიბაძონ ჩინეთსო, ამაზე ისეთი ის წამოვიდა, რომ თითქოს რაღაცა ის თქვა განსაკუთრებული, როცა ყველა მაგას ამბობს და მეტიც, ანუ ჩვენ ვართ მოცემულობაში, სადაც ჩინეთი არის მეორე ეკონომიკა, დედამიწაზე ფოლადის ნახევარს აწარმოებს ჩინეთი, ელექტრომობილების ნახევარს აწარმოებს ჩინეთი და ყველა ქვეყანა არის ეკონომიკურად გადაჯაჭვული ჩინეთთან და ამავე დროს ჩინეთი არ განსხვავებით ვთქვათ რუსეთისგან, თუნდაც არ ცდილობს თუნდაც ტაივანში შეიჭრეს და ასე უხეშად მოაგვაროს ეს პრობლემა რა აქვს. ჯერ, ხო, ცხადია, ეს არის ვთქვათ ჯეფრი საქსი ასე ფიქრობს, აი ერთადერთი ჯეფრი საქსმა თქვა რომ სადაც ჩინეთი პირველია უკვე, იმ და PPP-ს დათვლით პირველია. აი მანდ არის განსხვავება ჯეფრი საქსის და მირშაიმერის პოზიციებს შორის, რომ ანუ ერთადერთი ხო თანხმდებიან უკრაინაზეც, ღაზაზეც ერთი პოზიციები აქვს. მირშაიმერი რასაც ამბობს არის ის, რომ ჩინეთი მოიქცევა მალე იმავე ლოგიკით, რა ლოგიკითაც ყველა დიდი ძალა იქცევა და ხდება მჩაგვრელი, დაიწყებს ომებს და შესაკავებელი, ასე ვთქვათ, ამერიკის პოზიციიდან. ჯეფრი საქსი ესე უყურებს, რომ რადგან ჩინეთი კონფუციანური კულტურაა და რაღაც სხვანაირი ცივილიზაცია, ამიტომ მათი statecraft, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, ქმედების ლოგიკა არის უფრო განსხვავებული და ამაზე ნუ დავა შეიძლება ჩინეთი რამდენად, ასე ვთქვათ, მშვიდობიანად აღზევდება მომავალში. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში აი ეს ჩინეთთან ეკონომიკური ურთიერთობაც და ჩინეთთან დაახლოება საქართველოსთვის კი არა, ევროკავშირისთვისაც არის უკვე ამ ეტაპზე გარდაუვალი, იმიტომ რომ სქიზმის ფონზე, ასე ვთქვათ, ამერიკასთან უფრო და უფრო ახლოვდება ევროკავშირიც ჩინეთთან და პროჩინური პოზიციონირება. ანტიევროკავშირს აღარ ნიშნავს უკვე ამ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში, რაც ახლა არის და ამის მიუხედავად მაინც ხდება ეს რაღაცა ის, რომ აი რაღაც კომუნიზმში მივყავართ. დილემა შეიქმნა, ხო? იმიტომ რომ იმ ფონზე როცა არის ამერიკას და ჩინეთს აქვს მორიგი და უკვე გლობალური სავაჭრო ომი გაჩაღებული და მისი ოპონენტი არის ჩინეთი არის დაპირისპირებული ამერიკასთან და პირიქით, ანუ ევროკავშირი ცდილობს პირიქით, აი სწორედ სხვა ნიშის პოვნას, იმიტომ რომ მისი დღის წესრიგი უკვე აცდა, დასავლეთი გაიყო, ხო? და დასავლური დღის წესრიგი გაიყო, იმიტომ რომ ამერიკაში მოვიდა ხელისუფლება, ამერიკაში უფრო და უფრო მკაფიოდ ჩნდება, რომ არსებობს უკვე მართლა ორი ამერიკა, ეს პერიფერიული საზღვაო ნაპირებზე გაშენებული ამერიკა და ჰარტლენდი, ესე ვთქვათ, ცენტრში გაშენებული ამერიკა. და ეხლა ცენტრისტებმა გაიმარჯვეს, პოლიტიკა იცვლება. და სხვა კიდე სხვა შორის კიდე გლობალური მიზეზების გამოც, იმიტომ რომ ამ ცენტრის მხარეს გადავიდნენ ეს დიდი ტექნოლოგიური გიგანტები, რომლებიც კიდევ უფრო გლობალურად უყურებენ, ხო, პროცესს. მაგრამ და უკრაინის საკითხი გადავიდა სადაც მესამე მეოთხე ადგილზე, ესე ვთქვათ რა. და თანათანობით ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურად დისტანცირებას უკრაინის დღის წესრიგიდან, იმიტომ რომ თუ ესე იგი ამერიკა პრაქტიკულად აჩვენებს, რომ თუ მე არ შემიძლია ამაზე ზემოქმედება და გეუბნებით ყველანაირად ხელს გიწყობთ და გიბიძგებთ, რომ ცეცხლი შეწყდეს და მშვიდობამ დაისადგუროს, ნუ მაშინ, ნუ შეიძლება ძალიან დემონსტრაციულად და განცხადებებით არა, მაგრამ არც უმაგისობაა და ამავე დროს ნელ-ნელა გადის. ჩვენ ვხედავთ, რომ რამშტაინის ფორმატში უკვე თავდაცვის მინისტრი ამერიკის აღარ ჩადის. ჩვენ ვხედავთ, რომ ტრამპი ყვება როგორ ელაპარაკა პუტინს, მაგრამ საერთოდ და პუტინმა უთხრა, რომ ის მან პასუხი უნდა გასცეს აეროდრომებზე თავდასხმას და ტრამპმა რომ გადაფიქრება ეცადა. ამაზე გადაუტანა ლაპარაკი ირანზე, ხო? შეიძლება ის იყოს მინიშნებაც, რომ თუ გინდა რომ მე მეტი გავაკეთო სიტყვაზე მშვიდობისთვის, მაშინ აბა ირანის საკითხი ეს ჩვეულებრივია ვაჭრობის საკითხია, ხო? ამ სხვა თუ კი არსებული მოცემულობით ვერ ხდება კონფლიქტის ამოწურვა, დამატებითი მდგენელები ჩნდება, რომ რაღაც კომპლექსურად გადაწყდეს, ხო, ესე ვთქვათ, საკითხი. მაგრამ რაც შეეხება აი მშვიდობის მიღწევას, დღეს ძალიან საინტერესო ფრაზა იყო ერთ-ერთი გამომსვლელის მხრიდან, რომ იმიტომ რომ თავიდან რო უყურებთ სათაოს, ხო, აი მშვიდობის როლი სოციო-ეკონომიკურ განვითარებაში, მდგრად განვითარებაში. ხა რა თქმა უნდა, მშვიდობის როლი თითქოს რაღაც აქსიომატურია, ხო, რომ ამ მშვიდობის გამო ომში არაფერი არ ვითარდება, მაგრამ აი ერთ გამომსვლელს ჰქონდა საინტერესო ფრაზა, რომ იცით რა, მშვიდობაო, ეს არ არის უბრალოდ არა ომი. ანუ არ არსებობს ესეთი მოცემულობა, რომ ან მშვიდობა, ან ომი. და მშვიდობა ნიშნავს, რომ აი თუ ომი არ არის, ესე იგი მშვიდობა. ეს ესე არ არის, იმიტომ რომ მშვიდობა ეს არის უფრო მეტი, ეს არის არსებითი მდგომარეობა, როდესაც ანუ პრაქტიკულად ხდება თანხმობაში ცხოვრება. ეს განსხვავებული რამეა და ძალიან მკაფიო მაგალითი მოიყვანა, რომ მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში, ხა წლების მანძილზე რო შევხედოთ, პალესტინაში საერთოდ არ ისვრიან, ხო? ეხლა კი ძალიან ცხელი ფაზაა ღაზაში რაც ხდება, მაგრამ ხშირად არის, რომ ეხლა შეწყვეტილია ცეცხლი. მაგრამ შეიძლება რომ ვთქვათ, რომ პალესტინაში ან ახლო აღმოსავლეთში მშვიდობაა? ანუ იქ პრაქტიკულად ეს მშვიდობას არასდროს არ დაუსადგურებია, სულ არის ეს კონფლიქტი და საქართველოში სხვათა შორის ეს ძალიან შესამჩნევია, თუ იმას გავიხსენებთ, რომ ჩვენი ტერიტორია რამხელა არის და საერთოდ რა რეგიონში ვცხოვრობთ. ამიტომ აი ამ მშვიდობისკენ მიღწევა ეს ნიშნავს სწორედ ამ თანხვედრის წერტილების პოვნას და რაღაცნაირად ერთმანეთთან მორგებას. ყოველ შემთხვევაში გრძელდება ცვლილებები და ცოტა ხნის წინ, ანუ ყოველდღიურად სხვათა შორის, ანუ ეს გაზაფხული ძალიან შთამბეჭდავი იყო ამ კუთხით, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრი კობახიძე პრაქტიკულად თანათანობით ახდენს თავისი მთავრობის ტრანსფორმაციას, ხო? და რაღაცნაირად იცვლება, ხდება განახლება და მთავარი ნიშანი არის ის, რომ ის თუ აქამდე, ანუ 2012 წლიდან მოყოლებული ბევრი იყო ისეთი მინისტრი, ვინც პირველი დღიდან იყო, რაღაცნაირად ეს ერთგვარი ამალგამა იყო, ხო, ქართული ოცნება, ხო, რაღაც ახალი შენაკადები შედიოდნენ, ძველი რჩებოდა, ზოგი გადიოდა, მაგრამ ეხლა ჩვენ ვხედავთ სრულ ტრანსფორმაციას, რომელიც ხდება უკვე უშუალოდ პრემიერ-მინისტრის მიერ. ანუ ყველა ვინც ინიშნება არის პირადად, ანუ ის რაც ბიოგრაფიულადაც ეწყობა, პრემიერ-მინისტრის დანიშნული. და თითქოს რაღაც ცოტა ირონიულია, მაგრამ ყოველდღე რაღაც ახალს ვიგებთ და დღეს მორიგი არის ის, რომ ამერიკის ელჩი გადადგა. და დაწერა განცხადება, სადაც თქვა, რომ ის არ იფიქროთ, რომ ეხლა ეს მე მთავრობა მომხსნა, ამერიკის მთავრობას გულისხმობს, ეხლა მე საერთოდ პენსიაზე გავდივარ, თავს ვანებებ დიპლომატიას და მორჩა ვწყვეტ. ნუ ძალიან რთულია ეხლა ამ ვერსიაზე გაყოლა, ხო, უფრო რაღაც დიპლომატიურ სვლას გავს, ეხლა იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ უკრაინიდანაც გადადგა ელჩი, რომელმაც ღიად თქვა, რომ ეს არის შეუთავსებლობა ამერიკის ამჟამინდელი ადმინისტრაციის პოლიტიკასა და მის, ესე ვთქვათ, ხედვებს შორის. და თუ გავიხსენებთ ჩვენ რა ვითარება შეიქმნა ამერიკის საელჩოში, რომელიც მათ არ გამოაქვეყნა ტრამპის მოსალოცი წერილი საქართველოს პრეზიდენტის მიმართ და შემდეგ სულ სხვა რაღაც დაწერა და სულ სხვა ომში შევიდა და მან პრაქტიკულად აჩვენა, რომ ამერიკის ამ საელჩოში არსებობენ ძალები, ხო, რომელთაც თავის დღის წესრიგი აქვთ და თავისი ანგარიში აქვთ ადგილობრივ ძალებთან, ანუ პრაქტიკულად ის რაც ყველა ქვეყანაში მათ აქვთ რაღაცა ცენტრალური სადაზვერვო სამართლოს უჯრედი, რომლითაც ეთანამშრომლებიან ამა თუ იმ აქტორს, ეს ღიად გამოჩნდა, ხო, იმიტომ რომ იმ შექმნილ მედიურ მომენტში ზუსტად დაასხეს წყალი იმ წისქვილს, რასაც ჭირდებოდა ამ ოპოზიციურ ჯგუფებს, რომ ქონოდათ რაღაც სალაპარაკო, ესე ვთქვათ რა. ეს ჩემი აზრით იყო ნათელი ხა ამაზე უკვე არაერთხელ ვლაპარაკეთ, მაგრამ აი ამ მთელი ცვლილებების კასკადში ჩემთვის საინტერესო რამ ვთქვი, რომ ნელ-ნელა ოცნება იძენს იდეოლოგიას, ეხა ეს აღარ არის, როგორც ვთქვათ 10-12 წლის განმავლობაში ეს იყო, რომ ჩვენ ვართ ანტინაცური გაერთიანება, ანუ ნაცები არიან ბოროტება და ჩვენ ვაკეთებთ არაბოროტებას. ესენი არ მოუშვათ და ეს იმდენად დიდი ტრავმირებული იყო საზოგადოება აი ამ ბოროტებით, რომ ყოფნის მას იდეოლოგიად ის, რომ არსებობს რაღაც ჩემაკავებელი, ესე ვთქვათ რა. დღეს ეს, ნუ ხა დასუსტდა ეს ნაციონალური მოძრაობა, ეს შეკავების ფუნქცია აღარ არის საკმარისი, რაღაც მეტია საჭირო და თანდათანობით ხდება აი ამ იდეოლოგიური რაღაც საწყისების შეთავსება და ეს ფორუმი ერთად ამ გამოხატულებად იქცა, იმიტომ რომ მე ვერ ვიხსენებ ეხლა, რომ აი ამ ტიპის, რა შინაარსობრივად ამ ტიპის, აი ამ აბრეშუმის იმაზეც ვარ ნამყოფი გზის ფორუმზე და სხვაგან, მაგრამ ამ შინაარსის თითქოს სიმწვავის არ ყოფილა. იმიტომ თანდათანობით ხდება აი ამ აზრის რაღაცა კრისტალიზება ამ თემის გარშემო, მაგრამ აი ამ ამერიკის ელჩის წასვლა შენი აზრით რა შეცვლის ქართულ ამ პოლიტიკურ მდგენელში და ვინ აიღებს მის მე, ესე ვთქვათ, დავარდნილ ალამს ევროკავშირის ელჩი? არ ვიცი, რთულია თქმა რა იქნება, ცხადია, მაგრამ ნუ რაც ვნახეთ არის ის, რომ მას შემდეგ რაც შეიცვალა ადმინისტრაცია ამერიკაში, საელჩომ შეწყვიტა საქართველოს შიდა პოლიტიკაზე წერა, მათ შორის უკრაინაზეც განსხვავებული რაღაცების დაპოსტვა დაიწყო და ამან გამოიწვია თვითონ ოპოზიციის ელექტორატშიც უკმაყოფილება და ანუ როდესაც ტრამპის შეხედულებები შეიცვალა უკრაინაზე და შესაბამისად საელჩომაც სხვანაირი რაღაცების წერა დაიწყო, გაჩნდა ამ ხალხშიც უკმაყოფილება და არის ნუ ამის რაციონალური საფუძველი, იმიტომ რომ ანუ ერთი და იგივე ელჩი ურთიერთგამომრიცხავ რაღაცებს რო ამბობს, თვითონ ეს ოპოზიციონერები, ოპოზიციის მხარდამჭერებიც ღიზიანდებიან და არ ვიცი, საინტერესოა რა ახალი ელჩი ვინ იქნება და რა ექნება თუ არა განსხვავებული პოზიციონირება. ჩემი აზრით ზოგადად აი ოცნების ოპტიმიზმი იმასთან დაკავშირებით, რომ ტრამპთან განსაკუთრებულ კარგი ურთიერთობა ექნება, გადაჭარბებულია. შეიძლება ეს აღარ გაგრძელდეს, ვთქვათ, ცხადია წინა ადმინისტრაციის პოლიტიკა, მაგრამ არ მგონია რომ ეს რაღაც ის იქნება ნაყოფიერი თანამშრომლობა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საინტერესო პრიორიტეტი აღარაა ამერიკისთვის მთლიანად ეს რეგიონიც, ევროპაც აღარაა საინტერესო, მით უმეტეს ევროკავშირის მიმართაც დაპირისპირება აქვს და გადადის ჩინეთის შეკავებაზე და შესაბამისად მგონია, რომ უბრალოდ რაღაც ტიპის ნეიტრალური ურთიერთობა იქნება. ახლა ლეგიტიმაციის პრობლემა არ ექნება, მაგრამ იქედან გამომდინარე, რომ ეს ნატოს აღმოსავლეთით გაფართოების თემას აჩერებს საერთოდ ტრამპი, მგონია, რომ არც რაღაც განსაკუთრებული პოზიტიური დინამიკა კი არა და რაღაც განსაკუთრებული თანამშრომლობაც არ იქნება, უბრალოდ ინტერესი იქნება ნაკლები ჩემი აზრით. ესე იგი, ჩვენ დღეს ფორუმზე მოვისმინეთ ესეთი მოსაზრება, რომ ანუ საქართველო იყო ერთგვარი პროექტ, დიდი პროექტის პატარა ეპიზოდი და ნაწილი. ეს დიდი პროექტი გულისხმობდა იმას, რომ როდესაც ცივი ომი დასრულდა, პრაქტიკულად ეს არის აი ჯეფრი საქსმანაც ახსენა ეს, ხო, რომ იგივე ბჟეჟინსკის უწერია 90-იან წლებში შემუშავებული დოქტრინა, რაც ნიშნავდა შავ ზღვაში რუსული გავლენების შეზღუდვას. საერთოდ საზღვაო იმპერიებია, ხო, ეს მით უმეტეს ამერიკა, რომელმაც ეგ ეს როლი ინგლისისგან მიიღო, ესე ვთქვათ, ჩამოართვა ეს მოწინავე მდგომარეობა და ბუნებრივია, რომ ზღვებზე დომინაცია არის მთავარი ინსტრუმენტი და მათ შორის შავ ზღვაშიც, რომელიც თითქოს დახურული ზღვა არის, მაგრამ. და მან ჩამოთვალა, რომ შეხედეთ ბულგარეთს, შეხედეთ რუმინეთს, შეხედეთ თურქეთს, ყველგან არის ეს ამერიკული სამხედრო ბაზები და ბუნებრივია უკრაინა და როგორც ყირიმი, როგორც უკრაინა, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს არენდით ჰქონდა და იქ მაინც სევასტოპოლში რუსული ფლოტი დგას და რუსეთი მართავდა, მაინც ეს უკრაინული, ეს იყო რუსეთის შეკავება სწორედ შავ ზღვაში და საქართველო იყო აი ამ დიდი გეოპოლიტიკური თამაშის ეპიზოდი, იმიტომ რომ ჩვენც გვაქვს შავი ზღვის სანაპირო. და აქ კეთდებოდა ერთგვარი ანტირუსეთი, მისი დანიშნულება მხოლოდ ეს იყო მთელი ამ რაღაცა ლიბერალური ინდოქტრინიზაციის, რომ მომხდარიყო რაღაცა რუსეთის მიმართ მტრული წარმონაქმნის შეკავება. ესეთი მოსაზრება რაღაც მოვისმინეთ. და თუ კი დღეს ჩვენ ვხედავთ ტრამპის პოლიტიკას, რომელიც პრაქტიკულად ანუ მულტიპოლარიზმისკენ გადადგმული ნაბიჯია, რაც ამავე დროს გულისხმობს არა დაპირისპირებას, არამედ თანამშრომლობას, იმიტომ რომ ის ლაპარაკობს სულ გარიგებებზე და ასევე თქვეს, რომ ამერიკა პრაქტიკულად ანუ ეს მიყოლებით ტოვებს ამ რაღაცა საერთაშორისო ორგანიზაციებს და ეს ძველი 45 წელს შედგენილი საერთაშორისო წესრიგიც პრაქტიკულად სრულდება. რა ინტერესი შეიძლება ქონდეს საქართველოში, ხო? ანუ საქართველოში, აი პირდაპირ საქართველოს ხელისუფლებას რაღაცა ინტერესით გაურიგდეს, იმიტომ რომ ის როლი, რაც თავის დროზე ქონდა მოხვეული, ეს როლი დამთავრდა, ანუ საქართველოს ხელისუფლებაც გამოვიდა ამ როლიდან და ძალიან ძვირი ფასი გადაიხადა და ძალიან დიდი კრიზისები გაიარა ამისათვის, იმიტომ რომ კიდევ უფრო დიდ კრიზისში არ აღმოჩენილიყავით ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ თვითონ ამერიკაც ცვლის დამოკიდებულებას, ხო, იმიტომ რომ შედარებულად დიდი ქვეყანა არის უკრაინა და ჩვენ მის მაგალითზე ვხედავთ და სადაც უკრაინა ამ პოზიციაშია, ეხლა საქართველო კავკასიაში ამ გარემოცვაში ვის დაკარგვია, ხო? მაგრამ შეიძლება თუ არა იგივე ჩინეთთან მიმართებაში ლაპარაკი იყოს რაიმე ეკონომიკურ სარგებელზე ან რაღაცა ფუნქციაზე, რითაც შეიძლება მოხდეს შეთანხმება. თუ უბრალოდ მეორე ვერსია არის, რომ იცი რა არის, მივიღოთ ეს რეალობა, რაც არის შექმნილი, როგორც რეგიონში გეოპოლიტიკურად, ასევე საქართველოს ხელისუფლებაში და ქართული ხალხის არჩევანს ვცეთ პატივი, რომ მათ ის აირჩიეს და არ ვეცადოთ აქ მორიგ ფერად რევოლუციებს, რომელიც ალბათ ყოველ 10 წლეულში ჩვენ ვხედავდით, ხან არაბული გაზაფხულის სახით, ხან რაღაცა მანამდე ფერად რევოლუციებს პოსტსაბჭოთა სივრცეში. და რაც გვაქვს აქ ჩადებული, ესე ვთქვათ, ინვესტიცია, ესე ნუ გადავყრეთ შავ ზღვაში მართლა, არამედ ვეთანამშრომლოთ ამ რეალისტურ საწყისებს. რომელ სცენარს უფრო აქვს, ესე ვთქვათ, განვითარების შესაძლებლობა? თუ ევროკავშირის კონტექსტში ნებისმიერ შემთხვევაში არ იქნება ინტერესი, მაგრამ აი ახლო აღმოსავლეთის კონტექსტში შეიძლება უფრო იყოს საინტერესო თანამშრომლობა, რაც აქამდეც იყო, რომ აი კონტრტერორისტულ საკითხებში თანამშრომლობა. ეგ არის ერთადერთი, რასაც ასე ვთქვათ, ამერიკას თეორიულად შეიძლება დავჭირდეთ, რომ ამ ანტიტერორისტულ ოპერაციებში და ტერორიზმის შეკავებაში, პრევენციისთვის შეიძლება ეს თანამშრომლობა გაგრძელდეს. ან შეიძლება უნდოდეს რეგიონში ყოფნა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ აი თუნდაც იმ გუშინდელ ზარში, გარდა უკრაინისა, იყო მთავარი თემა მისთვის, ხო, ეს არის ირანი. ირანთან ყველაზე ახლოს მდებარე ქვეყანა ვართ ამ გაგებით, ხო, სადაც ყველაზე ძლიერად არის წარმოდგენილი და შეიძლება ეს სიახლოვე მას რა არ ვიცი ხა. ხო ვერ შევალ მე რაღაც კონსპირაციაში და უსაფრთხოების დეტალებში და ვერ გამოვიგონებ იმას, რაც არ ვიცი, მაგრამ ეს ტერიტორიული სიახლოვე მას შეიძლება რაღაცა უპირატესობას ანიჭებდეს იმისთვის, რომ ეს ქვეყანა რაღაცა აკონტროლოს, ანუ მის მთავარი არის კონტროლი, ხო? მთავარი არის რაღაც სახიფათო იარაღის, ესე ვთქვათ, შეზღუდვა იქ, რომ მისგან არ დაემუქროს საფრთხე და პირველ რიგში ახლო აღმოსავლეთს, იმიტომ რომ სრულიად შეიძლება შეცვალოს ირანის ესეთმა ძალიან ხისტმა ხელისუფლებამ, რომელიც რუსეთის მსგავსია, ანუ მას შეუძლია ერთგვარი ჯიჰადის გამოცხადება რა. ანუ ის რაციონალურად არ დაგიდევს, ესე ვთქვათ, მერე რა შეიძლება მოყვეს, იდეოლოგიურად ის შეიძლება რაღაც კონფლიქტში შევიდეს, ისე როგორც რუსეთმა გააკეთა ეს, ხო, რაღაცა თავის მიერ, ესე ვთქვათ, კულტივირებული იდეების გამო მან გადადგა ნაბიჯი, რომელსაც ალბათ ანალიტიკოსთა 99% თვლიდა, რომ ის ამას უბრალოდ ვერ იზამს, იმიტომ რომ კალკულაციაში ეს არ ჯდებოდა ელემენტარულად, ხო. ნახოთ როგორ განვითარდება ამ მხრივ მოვლენები, ჩვენ დავუბრუნდეთ რაც დაგვრჩა დრო ქვეყნის შიგნით არსებულ ვითარებას. შენი აზრით, აი ეხა არის ივნისის დასაწყისი, ხო? პრაქტიკულად ზუსტად რამდენი? 4 თვე დარჩა არჩევნებამდე. ეხა მეც და შენც ვართ იმის მომხრეები, რომ არჩევნები არის ერთადერთი გზა, პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, არა იმიტომ, რომ ამითი, ანუ ჩემი აზრით სულად არასწორად არის დისკუსია, აქცენტი გადატანილი იმაზე, რომ ანუ არ შეიძლება პარტია საზღვრავდეს თავის საზრისად იმას ამოსავალ წერტილად, რომ აი სხვისი დღის წესრიგი რა არის და მე ჩემი ქმედებებით იმ დღის წესრიგში შემაქვს დესტრუქცია თუ კონსტრუქცია. არ მივცეთ ლეგიტიმაცია ხელისუფლებას. ანუ ეს არის ამოსავალი წერტილი ნაცვლად იმისა, რომ მე როგორც პარტია რას ვაკეთებ ჩემ ამომრჩეველთან, როგორ ვზრდი ელექტორალურ ბაზას, რას ვაკეთებ ხელისუფლებაში, ამაზე კი არ ფიქრობენ. ფიქრობენ ოპონენტზე, ესე ვთქვათ, ხო, ისევე როგორც იგივე დამოკიდებულება აქვთ საერთაშორისო პოლიტიკაში. ანუ ამოსავალი წერტილი უნდა იყოს, რომ ნებისმიერი ნაბიჯი უნდა განვიხილოთ იმ წვლილში, რუსეთს ეს გაუხარდება თუ ეწყინება. ეს სიხარული და წყენის მომენტი ხო ცალკე ფენომენია, მაგრამ აი ეს ხდება განსაზღვრული. არა რაღაც ამოსავალი წერტილი ინტერესს, რომ შენ რა გინდა და იმის და მიხედვით გარე სამყაროს ეურთიერთობ. არა, მას რა უნდა და მერე ჩვენ ვიყოთ ხიჭვი თუ ვიყოთ სხვა რამ, ხვდები? და ნუ ეს რა თქმა უნდა აბსურდია, მაგრამ ეხლა ჩვენ ვემხრობით თეორიას, რომ უბრალოდ ეს ნიშნავს არ მონაწილეობა ამ მით უმეტეს ამ სიტუაციაში, უბრალოდ ლიკვიდაციას, ხო, პარტიების. შენი აზრით თუ არსებობს შანსი და რესურსი იმისი, იმიტომ რომ ეს ძალიან დრამატულად ვითარდება პროცესები, იმიტომ რომ უკრაინაში შეცვლილი ვითარება აისახება გინდა თუ არა ემოციურად ამ განწყობაზე, იმიტომ რომ მათ რატომღაც მიაბეს თავისთავად ობსესიურად, რომ რუსეთი უნდა, ანუ საქართველო უბრალოდ არ ვიცი ხა მასშტაბით რანაირად ფიქრობენ, მაგრამ ნუ რუსეთი უნდა დამარცხდეს და საქართველო უდრის უკრაინას და უკრაინა იმარჯვებს ამ ომში და უნდა მოიგოს. და თუ შენ ამას კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებ, ნუ რა თქმა უნდა მოღალატე ხარ. ანუ ემოციურად შესაბამისად, ხო? და აქ ამერიკის როლია მთავარი ისი, რომ ხედავენ დისტანციას, ხვდებიან რომ უკრაინა, ნუ ეხლა მე ვხსნი აბსოლუტურად ბანალურ და ნუ სრულიად ბრიყვულ კონსტრუქციას, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ესეთი ადამიანები არსებობენ, ვინც ესე ფიქრობს, რომ ამას ეხლა ევროპაშიც ხო უსმენენ, რომ ამერიკის მონაწილეობის გარეშე არაფერი არ გამოვა. ამერიკა დისტანცირდება. ანუ ფიქრობს მავანი. ესე უკრაინის შანსი მცირდება. უკრაინის თუ მცირდება, ესე იგი საქართველოსიც მცირდება. შესაბამისად ის განწყობაზე აქ აისახება, ხო? შესაბამისი ხალხის. ეხლა ეს ადამიანები ხედავენ მიმდინარე პროცესს. არის შანსი კიდევ იმისი, რომ ისინი მიხვდნენ, რომ უბრალოდ სადღაც უნდა თქვა, რომ ან ყოველ შემთხვევაში თქვი, რომ გავიარე რაღაცა ვეცადე, სადა რაც გამოვიდა, გამოვიდა, რაც არ გამოვიდა, არ გამოვიდა. ეხლა ორი გზა არის. ქუჩის, ანუ რევოლუციის რესურსი არ არსებობს ამ ქვეყანაში და რჩება არჩევნების. ეხლა თუ არჩევნებზეც უარს ამბობ, ნუ მაშინ რა რჩება? ხო, მაგაშია საქმე, რომ ნაწილს არ სჯერა, რომ ოცნებას, ანუ სჯერათ, რომ რაღაცა კრიზისშია ოცნება და რაღაც ეტაპზე ისევ გამოვა ბევრი ხალხი და რევოლუცია მოხდება. ანუ არ გამქრალა ბოლომდე ამ ნაწილში ოპოზიციის ეგ რწმენა, ან გაქრა და უბრალოდ ხალხს და ამას ვერ ეუბნებიან და არ უნდათ რომ ისევე რაღაც ლანძღონ, როგორც ეხლა ლელოს და გახარიას უტევენ, რომ მოღალატეები ხარ და ასე შემდეგ. და მაგრამ სინამდვილეში ალბათ ეხლა გულისიღმეში ყველა ხვდება, რომ ანუ 180 დღიანი რევოლუცია არ არსებობს და რაოდენობა ადამიანების იკლებს და ცოტა ხალხია აქციაზე. ფაქტია და ანუ არჩევნების ალტერნატივა ყველას უნდა რა ჩემი აზრით საბოლოო ჯამში ნაცებიც სიამოვნებით მიიღებდნენ მონაწილეობას, მაინც მიშას პლაკატს არ აჭერინებენ ეს აქციის მონაწილეები. მე ნახლებსაც უნდათ, უბრალოდ არსებობს ეს რაღაც ტიპის შანტაჟის გარემო, რომელიც აი არჩევნების მერეც ეგ იყო, რომ აი ვინც ოპოზიცია შევა პარლამენტში, ეგ იქნება მოღალატე და ქოცი და ნუ ეს მედიებიც, ოპოზიციური მედიებიც მაგ იმას უწყობენ ხელს, რომ რაღაცა შეუძლიათ ჩახსნან ეთერიდან, გაგაშავონ და რაღაც ზომები მიიღონ ოპოზიციური პარტიის წინააღმდეგ, თუ თვლი რომ რაღაცა შეხვიდე უნდა პარლამენტში ან მიიღო მონაწილეობა. ამ შემთხვევაში ეხლა მედია დარჩა ოპოზიციური ტევე პირველი, მხოლოდ რეალურად ტელევიზია და რომელიც შესაბამისად ლელოს პატრონაჟის ქვეშ არის, ესე ვთქვათ და შესაბამისად იქნება ყველაზე დიდი ოპოზიციური ტელევიზიის ნარატივი, რომ არჩევნებში მონაწილეობა კარგია და ნელ-ნელა ეს გაჯდება დიდ ნაწილში ოპოზიციური ელექტორატის და დარჩება რაღაც მცირე სეგმენტი. ხო, მათ საინტერესო ეხლა მაგას ვერ იტყვის კარგია, როგორ არის კარგი, აბა პოლიტპატიმრები იტყვიან, აბა სინდისის პატიმრები, აბა ნუ რა ყველაფერი რაც ქვიათ, ახალგაზრდები. მთელი ეს შაბლონების გამოყენება რა თქმა უნდა მოხდება, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ. ამას რახან ვერ იტყვი, ან მოიფიქრეს ესეთი ფორმულა, რომ ჩვენ გვაქვს შანსი გამოვტაცოთ თბილისს, აქამდე არ ქონიათ შანსი ეხა. ეხა გავუჩნდათ ეგ შანსი, რომ თბილისი გამოვტაცოთ ხელისუფლებას. ყოველი დღე რაც უფრო მეტი გადის, მით უფრო შორდება ამ მიზანს, ანუ ვისმენთ აბსურდულ დანაპირებსაც, ესე ვთქვათ, რომ ისე ჯერ კიდევ არის შანსი, რომ დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. თუ ოქტომბრამდე ეს შანსი არ გაჩნდა, მერე შეიძლება მოვითხოვოთ ერთობლივად ადგილობრივი და საპარლამენტო. და 4 ოქტომბერს არის არჩევნები და ანუ 30 სექტემბერს იტყვიან, რომ კარგი ერთად იყოსო, ანუ 4 დღეში უნდა ჩატარდეს. აი ამ ტიპის, იცი, მე მგონი ქართულ პოლიტიკაში არსებობს მთავარი კითხვა, რომ ადამიანები, ვინც ესეთ აბსურდს ახმიანებს, ესენი არიან მართლა დებილები, თუ ესენი არიან, არ ვიცი, ჩანერგილები რაღაც გაუგებარი ძალების მხრიდან, რომ პრაქტიკულად ლიკვიდაცია გააკეთონ ამ ოპოზიციის. ანუ ეს როგორ შეიძლება გააკეთო ეგეთი ტიპის განცხადებები? ნუ ეს ემოციური ფონი რაც არის და ეს არგუმენტები რასაც იყენებენ, არის მორალისტური სრულიად და რაციონალიზმის ნასახი არ არის, ანუ რა ვიცი, რო არ მიიღოს არავინ მონაწილეობა თვითმმართველობის არჩევნებში, ამით გათავისუფლდება ეს პატიმრები თუ რა მოხდება, ხო? ანუ ამ მათი გათავისუფლების ერთადერთი გზა არის ის, რომ მიმართონ შეწყალებისთვის. პრეზიდენტმა თქვა, რომ ღია არის ამ იდეის მიმართ. და თუ მიმართავენ, არის შესაძლებლობა, რომ შეიწყალონ და ესაა გამოსავალი. ახლა სხვანაირად ვერ მოხდება და არ უჩანს ნამდვილად პირი, რომ რაღაცა წნეხი ეს ქვეშ ოცნება იმდენად, რომ რაღაც სხვა მეთოდით გამოაშვებინონ და გასაგებია, რომ რაღაცნაირად მორალურად უტყდებათ თუ მორალურად არასწორად მიაჩნიათ, რომ სანამ მათი თანამებრძოლები არიან ციხეში მიიღონ, ასე ვთქვათ, კონსტრუქციულ რეჟიმში შევიდნენ, რაღაც ემოციურ დონეზე მესმის, მაგრამ მაშინ ხო ის უნდა დასვა ან არ მონაწილეობით როგორ ეხმარები ამ ხალხს, ხო? ვინც ციხეშია. რეალურად ერთადერთი გამოსავალი ის არის, რომ რაღაცნაირად ამ ახალგაზრდებთან დალაპარაკება მოხდეს, რომ თუ მიმართავ რაღაც შეწყალებისთვის პრეზიდენტს, ამით არ გამოჩნდები, რომ რაღაცა უპრინციპო ხარ ან რაღაცა არ არის ეს ცუდი, არამედ შეგიძლია მიმართო და თუ რაღაც კონტექსტი ისეთია, შეწყალების შესაძლებლობა არის. ეს არის გამოსავალი და ხა რო არ მიიღოს არავინ არჩევნებში მონაწილეობა, ეს ან პატიმრებს რისხველი ამით, ან საერთოდ რა დადებითი რა მოაქვს ხო ამას, როცა 20 კაცი დგას აქციაზე. აი ეს ბრმად მორწმუნეობა გარკვეულ მიზიდულობას ატარებს რა, ერთგვარი ფსიქოლოგიური ესკაპიზმიც არის, იმიტომ რომ რიკეტები რაღაც სამყაროში, შენ ხვდები რომ რეალური სამყარო სრულიად სხვანაირია და ამას რახან გრძნობ, პირიქით იკეტები აი ეს შენთვის გასაგებ სამყარო, რომელზეც არაჩვეულებრივი სიტყვა აქვს ხო, ეს ბაბლი ცოტა სხვა კონტექსტით გამოიყენება, მაგრამ ესეც ერთგვარად ეს არის ხო? და სექტურად დახურულად ცხოვრობ, რაც არის ნუ ინფანტილიზმი გაჯერებული პირდაპირ ესეთი არსებობა. ამ კუთხით უკვე, ანუ ქართული მედიის და ქართული, არ ვიცი, საერთოდ დემოკრატიის მესაფლავის ტიტული ვინმეს თუ შეიძლება ქონდეს, ეს არის ნიკა გვარამია რა, იმიტომ რომ მან მთლიანად შეცვალა აი თავის დროზე რუსთავი ორით, მერე ამ თავის მთავარით ის სტანდარტი თუ რამე შეიძლებოდა ყოფილიყო ობიექტური მედია, მოიგონა რომ ის იყო რაღაცა კრიტიკული ტელევიზია, რაღაც იქაც ეგეთი ნეოლოგიზმი შექმნა, მაგრამ ნუ არსებითად ეს იყო პირდაპირ პარტიული დამატება, რომელმაც გახსნა მთლიანად ეს მედია და შემდეგ იგივენაირი მისი მოგონილი და დაწყებული არის 2026 და 24-შიც, რომ ეს გაყალბდა, გაყალბების კამპანია, შემდეგ ბოიკოტის კამპანია, ასე შემდეგ და ნუ აი ამ ადამიანის ტყვეობაში და მძევლად არის ის ჩემი აზრით აბსოლუტურად განუვითარებელი და ინფანტილური ფიგურები, რომლებიც იმეორებენ მის მიერ შექმნილ მესიჯს. მაგრამ მე ამას სულ აკრიტიკებ და ვიძახი, მაგრამ ამჯერად მინდა პირიქით ვთქვა. და მე ვიყო მისი ალბათ ყველაზე გულმხურვალე მხარდამჭერი, იმიტომ რომ მას აქვს ეხლა შანსი ითამაშოს ყველაზე უფრო პოზიტიური როლი, ანუ ორი მინუსის ჯამი ხო პლუსია საბოლოო ჯამში ქართული დემოკრატიის ისტორიაში, იმიტომ რომ ის გახდება უკვე აი ტოქსიკური ნარჩენების, აი ამ ბირთვული ნარჩენების, რომელიც ბოლო აწრეულებია მოყვება ქართულ პოლიტიკას, ამის მესაფლავე, იმიტომ რომ მისი ბოიკოტის კამპანია ცხადია, რომ შეიწირავს ყველაზე სუსტებს და ნუ სხვა გზა, ანუ ჩვენ 10 წელი ვეცადეთ, რომ გამონახულიყო ფორმა პოლიტიკური თანაცხოვრების. ხო, ანუ პარლამენტი ღია იყო, ტელევიზიები, მედიები, ყველაფერი. უბრალოდ სადღაც ამან ამოწურა თავი, როდესაც შენ მუდმივად მაგიდას აყირავებ, მე შემიძლია მაგიდასთან ნებისმიერ ადამიანთან ერთად დავჯდე, მაგრამ შენ როცა მაგიდას აყირავებ შეუძლებელია. ესე იგი მე მჭირდება ძალის გამოყენება, რომ ეს მაგიდა დავიჭირო და შენ თუ არ დაჯდები, ნუ სხვა დაჯდება მაშინ. და ნუ ნიკა გვარამიამ შეიძლება ეს ისტორიული როლი ითამაშოს და ეს ბირთვული ნარჩენები უბრალოდ დამარხოს და ჩვენ 5 ოქტომბერს სრულიად სხვა ქვეყანაში გავიღვიძოთ და ამისთვის მას ეკუთვნის, რა თქმა უნდა, რა დიდი ისე რომ ვთქვი, მადლობა. მერე გააგრძელებს ვინც უძლებს აი ამ რაღაცა გაუგებარი ხალხის ბულინგს, ის ადამიანები ამ ქვეყანაში ცხოვრობენ, იმიტომ რომ 3000 წლის არის ეს ქვეყანა და რაღაცნაირად ჩვენს მერეც უნდა არსებობდეს და გაგრძელდება, ხო, დღეს არაფერი აქ და ახლა არ იცვლება და ესე ვთქვათ არ წყდება. თუ გაიუქმებენ, ასე ვთქვათ, ახალი და ნაციონალური მოძრაობა თუ გაიუქმებენ, ასე ვთქვათ, თავს, კარგს გააკეთებენ გრძელვადიანად დემოკრატიისთვის საქართველოში. ხო, ნუ ეს პრაქტიკულად შეიძლება არ აპირებენ არც ერთ ეტაპზე, არც 2020-ში, არც ახლა, არც მანამდე, არც ერთხელ არ შევიდნენ ინსტიტუციურ პროცესში და უნდათ ქუჩის პოლიტიკა და აღარ არის ქუჩის პოლიტიკის დრო 2025 წელს. ხო, ძალიან ბრძნული იყო გადაწყვეტილება სხვათა შორის, რომ აი როგორც მოხდა ტექნიკურად, რომ ჩვენ გაუფართოვეს მანდატი საგამოძიებო კომისიას. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მოკლედ ისე მოხდა, რომ თეორიულად მათ ისევ აქვთ შანსი ჩვეულებრივად, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. იმიტომ რომ შენ რო ვთქვათ რაღაცის ძალით, რაზეც მთავრობის ანონსი არსებობს ხელისუფლების, ესე ვთქვათ, რომ ჩვენ ამათ ავკრძალავთ, იტყვიან რომ აი, ავკრძალეს, მაგრამ როდესაც ისინი ჯერ თვითაკრძალვას გააკეთებენ, ანუ ამ საჯარო ავტოდაფეს მოაწყობენ არჩევნებში არ მონაწილეობით, შემდეგ უკვე მართლა აი ამ ჯვრის დასმა იქნება ამ პოლიტიკურ საფლავზე. მაგრამ იცი რა კითხვა გამიჩნდა მე? ანუ ბოლო პერიოდის ქართულ პოლიტიკას რო გადახედო, აი ესე დრამატული ეპიზოდები სულ შობდა ხოლმე რაღაც ახალ მედროშეს, ხო? ესე იყო 2007 წელსაც, მე რაღაც გაერთიანება შეიქმნა, ესე იყო 2012 წელსაც. შემდეგ ჩვენ ვხედავდით უკვე მთელი ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში ამ ფრაგმენტაციას და ახალ-ახალი პარტიების წარმოშობას და ბოლოს მართალია გათითοκაცებას, მაგრამ მაინც თითქოს რაღაც განსხვავებები არსებობდა და სოკოებივით მომრავლდა. აი ეს 2024 წლის არჩევნებიდან არსებული პროტესტი, თუ დააკვირდი, არც ერთი ახალი ძალა არ დაიბადა. ან რაღაცა კოალიცია, ან ისევ ერთნაირები ისევ გაერთიანდნენ, რომელიც ისედაც ერთად იყვნენ ხოლმე, ხო, ეს ფორმალურ გაერთიანებას არ ვგულისხმობ. ერთადერთი ეს სოციალ-დემოკრატიული ეს მოძრაობა. ხო, რომელიც არსებობდა ეს ხალხი და როგორც იქნა, ვთქვათ, გადაწყვიტეს, რომ რაღაც ჯერ მხოლოდ მოძრაობის ეტაპზე არიან, ხო, რაღაცა მოძრაობა ჩამოყალიბებულიყვნენ, მაგრამ ის რომ რაღაც აი დაბადებულიყო მუხტი, რომელიც გაერთიანებდა, ან ბიზნესიდან ჩვენ ვნახეთ ბიზნესის პროტესტი, ან ქუჩიდან ჩვენ ვნახეთ, ან რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ადამიანებს ეთქვათ, რომ აი პარტია, აი ვერავინ ვერ გახდა ესეთი მედროშე და აქამდე სხვათა შორის არასდროს ამის პრობლემა არ იდგა ხოლმე რა, ყოველთვის ხდებოდა ვიღაცა მედროშე. რატომ შენი აზრით? თუ გიფიქრია ამაზე? ნუ იმდენად ქაოტურად წავიდა პროცესი, ვთქვათ, ამ 28 ნოემბრის მერე დიდი ხანი ტრიბუნის გახსნის საშუალებაც არ იყო, პოლიტიკოსებს არ უშვებდნენ არავის და რაღაც ტიპის, ანუ გამოცდილმა აქტივისტებმა დაიკავეს, ასე ვთქვათ, იყვნენ ავანგარდში პროცესის და არ იყო საკმარისი ამ ხალხში გამოცდილება თუ ცოდნა, რომ რაღაც პარტია შექმნილიყო ამის საფუძველზე ან რამე მსგავსი და ნუ რა ვიცი, ვიც ისაც აქვს პარტიები, ისინი დიდად არ მიუშვიეს, ასე ვთქვათ, პროცესებთან, ტრიბუნაც არ დაადგმევინეს. და თან პრობლემა ის არის, რომ იქ ერთდროულად მიშისტიც რო არის რადიკალი და თან ანტინაცი შუაშისტი, ვთქვათ, აქტივისტი ვიღაცა. ისე ეუბნება, რომ აი ნუ იხსნი მიშას პლაკატს, ნუ უშლი. ესენი ეუბნებიან, რომ ვიზე ნაკლები პოლიტპატიმარია და შესაბამისად იმდენად განსხვავებული ჯგუფებია, რომ ვერ მოხდებოდა რაღაც გამაერთიან ერთი ფიგურის გარშემო რაღაცა რელიგიური მიშისტის და არ ვიცი რა ანტინაცი ოპოზიციონერი, არ ვიცი სიტყვაზე ლელოს და გახარიას მხარდამჭერის რა, იმიტომ რომ სხვადასხვა ტიპაჟები არიან ეს ელექტორატი და შესაბამისად ვერ მოხდა მათი რაღაცა ერთი მაშინ. მაგრამ ხო არსებობდა ყოფილი პრეზიდენტი? რაღაც წინააღმდეგობის პლატფორმა ბოლოს ჩამოყალიბდნენ სახელზე. ესეც საინტერესოა, რომ აი წინააღმდეგ არა რაღაც კონკრეტული დღის წესრიგი, რომ შენ ხვალ რა ალტერნატივას ქმნი. ალტერნატივას ქვია წინააღმდეგობის პლატფორმა. ანუ მიზანია რომ გაუწიო წინააღმდეგობა. როგორც. როცა ხვდება ფეხბურთში გუნდი, რომ ძლიერ გუნდს ხვდება და სხვა ნუ არაფერი რა, ნუ პრესინგსაც თავიც არ აქვს. ნუ უნდა ჩადგე ავტობუსივით და ოღონდ შევაკაოთ, ოღონდ გოლი არ გავუშვათ, ოღონდ ფრე მორჩეს, ეს არის უდიდესი მიღწევა. აი ამას რა შანსი შეიძლება ქონდეს ამგვარ, ოღონდ რომელიც რა თქმა უნდა შეფუთულია, აი როგორ ხმამაღალ სიტყვებში, რომ საქართველოს მთავრობა ლეგიტიმური არ არის, ვინ ჩამოდის ხვდება მარტო ოპოზიციას, მე ვარ პრეზიდენტი, წავიღე ალამი იმიდან სასახლიდან, ანუ აი ესეთი უბრალოდ სიმულაცია და სიგიჟე მართლა არ ახსოვს ქართულ იმას, პოლიტიკას, რომ ეხლა გადამდგარი ადამიანი იძახდეს, რომ არა, მე ვარ ლეგიტიმური, ხო? ძალით განდევნილი პრეზიდენტი ამბობდა, მაგრამ ეხლა ვადაგასულს პირველად გვაქვს ესეთი რაღაცასთან საქმე. ისიც ვერ გახდა. ანუ რატო, აი მან მაინც რატო ვერ მიიღო ეს? ნუ ალბათ პრინციპში იმ მიზეზის გამო რაც უკვე შენ თქვი, იმიტომ რომ ეხლა ის მართლა ის მორწმუნეების შიზდებისთვის ეს ყველა მიუღებელია. სიტყვით, ვინ დაიწყო ომიო უყვიროდნენ, მიშას და რატო არ შეიწყალე მიშა? და რატო არ შეიწყალე მიშა? შესაბამისად სალომე ზურაბიშვილი შეიძლება მოსწონს ვიღაცა ახალგაზრდებს მოეწონათ, მაგრამ ვინც თავის დროზე აკრიტიკებდა, ასე ვთქვათ, პრორუსული განცხადებების გამო, ნაცები, რომელსაც ძულდათ, არ შეიწყალა მიშა. შესაბამისად, აი არც სალომე ზურაბიშვილიც არ არის ამ სხვადასხვა ჯგუფების გამაერთიანებელი, ვთქვათ, ერთის მხრივ ნაცების, რაღაც ახალგაზრდების და ასე შემდეგ. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში დღეს აი ესეთი საინტერესო მოცემულობა გვაქვს, როდესაც ამერიკის საელჩომ დაწერა, რომ გაუქმებულია, იმიტომ რომ ჩვენ მარტო ელჩი ვიცოდით და სხვები არ ვიცით იქ ვინ მუშაობს და ვინ რას გააკეთებს. მორიგ ჯერზე საქართველოში ბუნებრივია გრძელდება ხელისუფლების, ესე ვთქვათ, ანუ უკვე იდეოლოგიურ ფრონტზეც კი ვნახეთ ჩვენ ერთგვარად მისი პრეფერენციები ფორუმს, რაცაც უმასპინძლა თბილისმა და ამავე დროს აი ამ ბრძოლაში რაც უყურადღებოდ რჩება და რომელსაც თუ ვიღაცა აკვირდება, სრულიად საპირისპიროდ ნათლავს, ანუ ცვლილებები რაც ხელისუფლებაში ხორციელდება, ამას მიაჩნია, რომ ეს არის ხელისუფლების დაშლა და საერთოდ ვერ ხედავენ იმ პროცესს, რომ პირიქით მიმდინარეობს ხელისუფლების სრული გადახალისება. ანუ საერთოდ ანუ აი პრემიერ-მინისტრის ნაბიჯებს, რასაც ბოლო პერიოდში დგამს, ხო, იგივე თანათანობით კაბინეტში განხორციელებული ცვლილებები ერთი. მაგალითად იყო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ოპტიმიზაცია განახორციელა სახელმწიფო საწარმოების და დაზოგა ათობით მილიონი. ანუ ეს თუ ცოტა მით უმეტეს ოპოზიციონერი ხარ, ხო უნდა ჩაიხედო ამის უკან რა იგულისხმება, ხო? ეს ხო სრულიად სხვაგვარად ხდება აღქმა. მაგალითად, ხო ვთქვათ, მიმდინარეობს ცვლილებები, რეორგანიზაცია. ან დღეს თქვა რომ ისინი არ დეკლარაციების ის არ ქვეყნდებოდა, კი ბატონო, გამოქვეყნდეს არ არის პრობლემა. ანუ როგორც თვითონ, ან მაგალითად ხო მიმდინარეობს რეალურად რა, ხო, რომ ანუ კობახიძის გარშემო კონსოლიდაცია მთავრობის, ანუ შეცვალა ყველა მართლა ლამის დიდი ხნის კადრებიც და ასე ვთქვათ გადაწყობა ხდება ხელისუფლების კობახიძის პრემიერ-მინისტრობის წარმოდგენით, ასე ვთქვათ. და ამას უყურებენ, რომ ყოველ ჯერზე როცა ვიღაცა გადადგება, რეჟიმი ყანყალებს, ეს იმის ნიშანია, რომ იშლება, გარბიან ქოცები და ანუ ის პროცესი, რაც პირიქით ძლიერდება და კონსოლიდაცია ხდება ოცნების ერთი პრემიერ-მინისტრის, ასე ვთქვათ, გარშემო და პირიქით, ანუ გაძლიერება ხდება. ამას აღიქვამენ როგორც რომ აი იშლება ოცნება. შეუძლებელია, პირიქით უკუმაღლდება. იმიტომ რომ ესე იგი ისინი ვერ ხვდებიან, რომ დღის წესრიგი არ არის ის, რაც ქუჩაში ეს პროცესი დიდი ხანია დამარცხებული. ეხლა მიმდინარეობს უბრალოდ კალენდრულად გადის დრო, რომ ეს უბრალოდ გაფორმდეს. ეს პროტესტი დამარცხდა დიდი ხანია, ხო? ეხლა ის რაც არ უნდა შენ ეპიზოდური გააკეთო, ნუ აი რა ვთქვათ ეხლა, ხო ვამბობ ხოლმე რომ სამწუხაროდ უკრაინამ, რომელმაც მოიგერია თავდასხმა, შემდეგ გადაწყვიტა რომ გაეგრძელებინა ომი, იმიტომ რომ მოიგებდა, მაგრამ ვერ მოიგო ეს ომი, ხო? რა ეხლა რამდენი რა უნდა დაბომბოს ეხლა ამის თანა, რომ იქ შეიცვალოს ფრონტზე ვითარება, ხო ეს? დაახლოებით მსგავსი ვითარება გვაქვს, რომ ეს აღარ არის ცენტრალური საკითხი პროტესტი. ეს ლეგიტიმაციის გამოგონილი თემა, რომელიც საერთოდ ფორმალურია. ეს ყველაფერი გაწეული არის უკვე და ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი ახორციელებს ოპტიმიზაციას პრაქტიკულად, ანუ უკეთესი მმართველობის განხორციელებას, იმიტომ რომ ყველაფერი თუ რამის ცვლილებაზეა ლაპარაკი, ანუ აპრიორი უნდა ვიგულისხმოთ, რომ რაღაც ხარვეზთან მქონდა ხო საქმე. ესე იგი აკეთებს აი ამ ხარვეზის ერთგვარად გამოსწორებას და ის მიყვება თავის დღის წესრიგს. იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილი წავიდა, 2013-ში პრემიერ-მინისტრობიდან. იქ დარჩა გუნდი. იყვნენ ძალიან მსხვილკალიბრიანი გავლენიანი მინისტრები, ამიტომ პრემიერ-მინისტრები იცვლებოდნენ ხოლმე და მინისტრი არ იცვლებოდა, რაც ნიშნავს, რომ იმ მინისტრთა კაბინეტში არსებობდა ეს რაღაცა ბალანსური მიდგომა. დღეს ჩვენ ვხედავთ ძალაუფლების მქონე პრემიერ-მინისტრს, რომელსაც თვითონ ბიძინა ივანიშვილსაც არ ქონდა 2013-მდე ეგეთი ძალაუფლება, იმიტომ რომ თვითმმართველობები სხვისი იყო, პრეზიდენტი ისევ მიშა იყო, ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის არნახულად გაძლიერებული, რაც ზრდის ეფექტურობას, ქმედუნარიანობას, აღსრულებას, პასუხისმგებლობას, ანუ თუ რაღაცა ჭრიჭინებდა, ესე ვთქვათ, ხო? ან 12 წლის განმავლობაში თუ რამე დაჟანგდა, ჩვენ ვხედავთ, რომ ეხლა პირიქით ეს მანქანა არის დაზეთილი მთლიანად. საინტერესოა, მოკლედ, საინტერესოა ეს პროცესი, ჩვენი დრო ამოიწურა, როგორც ვფიქრობ, და ჩვენ შევხვდებით კიდევ ხვალინდელ ეთერში შევხვდებით, ერთად დაგვირეკეს და მანამდეც კიდე არჩევნებამდე, სანამ ყოველ შემთხვევაში გაირკვევა შენ სად წახვალ სტუდენტად ბოლოს და ბოლოს აღმოსავლეთი მაშრიყის სტუდენტი გახდები თუ მაღრიბის, მანამდეც რა თქმა უნდა შევხვდებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დღევანდელი გადაცემა დასრულებულია, ეთერში დავბრუნდებით მომდევნო კვირას.